საჩემ კამერა. აა, ინებასთან დაიწყებ, მე 4 უნდა დადგე. მაჩხუბარავა, სინდის ვერ დათვლი. ჩემს გონებაში უფრო მეტი მომავალია ვიდრე წარს. ისეთი შემეშალო სადაც ბოდიშის მოხთავარ მომასწარი სიმღერა შეუძრებელი. მე არ უნდა მაფინანსებდეს სახელმწიფო გადამხდელების თანხი. თუ არ გამოხალ ქუჩაში, ერთ დღეს და ჩაიკეტები სახლში. არ მინდა. კაი, რა მოიჩემე ეს კარები? მე მაქვს მუსიკის გარეშე რო არ შემელია სიყვარული ეს ის. შესაძლოა ციცი რომში მიდიხარ ჩვენი კულტურის მინისტრი და გამარჯობა არ გითხარ ჩვენს წინ. ჩვენ ერთმანეთზე ვართ პასუხისგებლები, თორემ მარტო ცხოვრება არ რა უნდა. ეხლა იმედია გადარჩები. გამარჯობა. ჩეხანაში ქსურათები შეიძლება გადავიღო? ხო, ბრა. Явествуе. звучит идеально. Магара магария ро გამოიდარა და რაღაც მზიანი ამინდა თბილისში. ხო, იმიტომ რომ მარტი ბრძოლობს. მაგრამ მე მაინც მიყვარს გრაფიკული თბილისის საქართველო, იმიტომ რომ აი სადაც გამწონებული ადგილია, რაღაც ძალიან გულწრფელია ბუნება. დათოვლილი ხო საერთოდ ულამაზესია. მას პატარძლებებით არიან ხო, ძალიან საყვარელი. მე დავიბადე მთის კალთაში და უყურებდი ზღვას, ასე რომ ყველაფერი ხელს მიწყობდა იმისთვის, რომ რასაც ხე უყურებდი და ჩემი თვალი სადამდე წუდებოდა, იქამდე სილამაზე იყო. ასე რომ ეს ჩემი ბუნებრივი მდგომარეობა ხედავდე და თუ არ არის ვეძებ თავისით ვიდის ძიება. ეს რაღაც პროგრამა მუშაობს უკვე თავის. და თქვენ რა მცენარე ხართ? აა მე ალბათ ვარ რა მინდა და ალბათ რა მინდა ვინ ვარ როგორი ყოველი ვარ არ ვიცი, მაგრამ თავარია სურნელოვანი. ესა როგორია საერთოდ ნინო ქათამაძე ტოპნა? ყოველ დილით რო იღვიძებ და ვარ ნინო ქათამაძეს, რა შეგრძნებაა? არა, უფრო ნინო ქათამაძე არაფერს არ ცვლის. პასუხისგებლობები, ოჯახური პასუხისგებლობები. უფრო ალბათ გამომიდოდი იქიდან რა ცხოვრების წესი მაქვს დღეს, ანუ რა მოცემულობაში ვცხოვრობ დღეს. დღეს ვიღვიძებ, ეგრევე ვფიქრობ ფონზე, ვფიქრობ ბევრ რამეზე ერთდროულად, როგორი მუსიკალურად ვერ ვარ აქტიური, ანუ სცენაზე უფრო, იმიტომ რომ ამ ეტაპზე არ მეძლევა მის საშუალება. მაგრამ პროცესში ვარ. ანუ სულ მუშაობს, სულ რაღაცებს ვეძებ. სახში სარეპეტიციო სივრცე მაქვს. ისეთი აკუსტიკურად, მაგრამ ძალიან საინტერესო რაღაცები იბადება და ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემს გონებაში უფრო მეტი მომავალია ვიდრე წარს. ხშირად ვისაც ველაპარაკები, უფრო წარსული ცხოვრობენ ვიდრე მომავალი. არა, იცი რა, უფრო მეტი ძალიან მაგარი რამე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რადგან ჯერ 2019 წლიდან არ მოღვაწეობ მე რუსეთის ტერიტორიაზე, სადაც ძირითადად საკონცერტო ასე ვთქვათ, პლატფორმა ჩემი იქ იყო, ჩემი მცირდა კონცერტები, შემდეგ დაემატა პანდემია, შემდეგ საშინელი ომი უკრაინაში და თითქმის ძალიან დიდი ხნის მერე ასე ვთქვათ, შიდა პოლიტიკაც არ იძლევა მის საშუალებას, რომ თავის ფოთი მოქმედა, იმიტომ რომ ყველაფერი ხელს უშლის ამას. და დიდი ხანი გამომივიდა პაუზა, ანუ უფრო საკონცერტო მოღვაწეობის პაუზა და მოხდა საოცარი რამ, რომ პრაქტიკულად რაც ჩემს ემოციურ მეხსიერებას სახსოვდა, ყველაფერი წაიშალა და ყველაფერს, ასაც ახალს ვაკეთებ, არის ახლის შეგრძნებით. ანუ საერთოდ არ მე მიყვარს ჩემი წარსული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შრომა ჩავდა, რომ მეტაკლება ცუფთა ყოფილიყო ჩვენი მუსიკალური გზა და ძალიან ლაბირინთებით სავსე და ეს არ იყო ადვილი, იმიტომ რომ ჩვენივე შექმნილი იყო ეს სივრცე. ამიტომ ეს ისტორიები რაც ჩვენს ირგვლივ ხდებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ლობისტები არ ყავდა და რაღაც ისეთი მექანიზმებით, როცა ხდებიან ადამიანები ცნობილები, ასე ვთქვათ. ძალიან ბევრი შრომა ჩავდა მე, ჩემო ჯგუფმა და ბევრმა ადამიანებმა, ასე ვთქვათ. ამიტომ დღეს ჩემი წარსული არის ხვალინდელი დღე. ზოგადად ფოტო სესიებთან და ფოტო გადაღებებთან როგორ ახერხებ? თუდად, იმიტომ რომ მგონია რომ ლამაზი გოგო უნდა ვიყო და ვიწყებ პრანჭვას. ოღონდ ის უნებლია, ეს ახ გააზრებულად კი, რომ
ხთები რომ რაღაც არ გამომდის, მივხვდი რა არ გამომივიდა და არა, უფრო ზუსტად რა არის რომ ის ემოცია რაც მინდა რომ მინდა კი არა და რასაც ვისურვებდი აი სტატიურ მდგომარეობაში არ გამომდის და ვარ ეს ჩვეულებრივი ძალიან მშრალი და ამიტომ არ ვარ მიჩვეული ასეთ რამეს ჩემთა ყურებას გესმის ართულია ძალიან იშვიათად გამომდის ძალიან იშვიათად ყოფილა პრაქტიკულად შემიძლია ვთქვა რომ აი როგორც ესეთი კონცერტისთვის ფოტოსესია არ მქონია ესე არასოდ არც კლიპი მქონია მხოლოდ ერთადერთი კლიპი მაქვს რომელიც ჩემ მეგობარმა თინა ბარკლაიმ გადაიღო რომელიც ეს ასევე იყო არაჩვეულებრივი პროექტის ნაწილი, იმიტომ რომ ეს იყო კლიპი, როდესაც იყო ტექნიკური შესაძლებლობა და სტუდენტები აკეთებდნენ რეჟისორებთან ერთად და ყოველი შემდეგი კადრი ადგილზევე უნდა შექმნილიყო და იყო საოცარი და მხოლოდ ამ ინტრიგას დავთანხმდი. ოღონ ისე რომ საერთოდ არც სცენარი მიკითხავს, ვენდობოდი ბოლომდე და იყო მოკლედ საინტერესო და სხვა შემთხვევაში რაღაც ესეთი ტექნიკურ მხარეში სუსტი ვარ, აი ყველაფერში აბსოლუტურად. ამ ხეებისთვის ძალიან ბევრი ვიბრძოლე. ისე ამბობენ რომ მოჭრაუნდა დედაომ მითხრა რომ ამ ეზოში იყო სამშობიარო და დედაომ მითხრა რომ ნაძვები ინახავენ ამბებს, ანუ ნაძვებს აქვს უნარი რომ შეინახოს ამბები და მგონია რომ ამ ნაძვებს ძალიან ბევრი დარდი აქვთ, იმიტომ რომ ბევრი რამე შეიძლება მომხდარიყო, კარგიც და ცუდიც და რაღაცნაირად ხმებიან და არაფერი არ გააკეთეს იმისთვის, რომ არ ანუ იცხოვროს ამ ნაძვებმა რა და საუკეთესო საშუალება მოკლედ სუნთქვის და რაღაც ესე მარტოდ იბრძვიან, მარტო ჯარისკაცები არიან, იმედია გადარჩები. თქვენ ხართ კონფლიქტური? მე კონფლიქტური როგორც ესეთი რა კონფლიქტში შევდიოდი ესე. ასე ვერ ვიტყოდი, მაგრამ ისა ვარ, ფეთქებადე ვარ ძალიან. ეგრევე ფეთქდები, ეგრევე ჩუბობ, მოჩუბარა ვარ. ხო, მაგრამ ყოველს მიგიცემიათ ეს ის დაგიწერეთ. არა, არასოდ ეს? ესე, არა, კაცო. მაქსიმუმ წუთი სიტყვები. ძალიან ლამაზი შოქია, მოთ 1-2 კადრი ვსწორცნოთ. აი ამ სამკუთხედში. ცოტას კი გაგაწვალებთ, მაგრამ რამენაირად. არა, სანამდეც მოვითმენ, მოვითმენ. სანამდეც ვერ მოვითმენ, გინებას რომ დავიწყებ, მე შორს უნდა დადგე. გავიქცევი სადმე. მე როგორც მივხვდი თქვენ ამბობთ, რომ თქვენ გულისხმობდით, რომ არ მიდიხართ რაღაც კომპრომისებზე და გიწევთ რაღაც. ხო, არა, ძალიან რთულია, იმიტომ რომ ყველაფერი ერთმანეთთან არის გადაჯაჭვული და ზოგადად ადამიანი ის თილობს რომ არჩეს იოლი გზა, იმიტომ რომ რთული გზა მარტო ერთი არჩევანი ხო არ არის, სულ ყოველდღე რაღაც დაპროგრამებია და ეს ძალიან დამღლელია და რთულია, შეიძლება ზოგჯერ შედეგამდეც არ მიხვიდეს, იმიტომ რომ გიმყუნოს ხასიათმა, გიმყუნოს ბევრ ვარ ამ მოვლენებმა ირგვლივ და რაღაც მომენტში, იმიტომ რომ მოქმედოთ არ დარჩეს საერთოდ და მგონია რომ მიდიხარ რაღაც კომპრომისებზე ჩემთვის, იმიტომ კი არა რომ ან კაი გოგო ვარ ძალიან და რა. უბრალოდ მე უნებით არ შემიძლია და ვფიქრობ რომ ძალიან ბევრი მის ვავნე ხოლმე ჩემი ამ ბუნებით, თუნდაც ჩემი ჯგუფის წევრებს, თუნდაც ვინმეს ჩემ სირგული, ვინც მაგალითად შეიძლება და რომ უფრო მეტი წისრები ქონოდა, მაგრამ მე რაღაც ბევრი რამე არ გავაკეთე, იმიტომ რომ არ შემეძლო. იმიცი რა, სინდის ვერ დათვლი და ვერც გათვლი. იმას ყოველდღიური გამოზრდა ჭირდება შინაგანად და მე ამ ჭიდილში რო ხარ საკუთარ თავთან ძალიან ბევრი რამე უფასორდება და ამაში მონაწილეობა აღარ მიდი. დრამებში. ის რაც გამანადგურებს სიმღერის დროს. ერთ ადამიანთანაც, აი დარბაზში ერთი ადამიანთანაც რო ვიყო არასწორი, რაღაცნაირ არჩევანში, თუნდაც როგორც მოქალაქე, თუნდაც როგორც მუსიკოსი, თუნდაც როგორც მეგობარი, რა ვიცი, ცოლი, შვილი, რა ვიცი. აი ნებისმიერ ამ პუნქტებში სადმე რამე რო ისეთი შემეშალო, სადაც ბოდიშის მოხთავარ მოასწარი, სიმღერა შეუძლებელი. იმიტომ რომ ისულ გამარჯობა. იმიტომ რომ სიმღერა ჩვენი სიმღერა სულ დგას ყოველ შემდეგ ფრაზაზე, რომელიც არ იცი და გამომდინარეობს წინა ფრაზიდან.
ერთი პორტრეტი უნდა გადაგიღო, აქ ისე ლამაზად გახართ რო. ა თვალწვება. არ არის იყოს და ხუჭული თვალებით. ყველაფერი თვალები შიგნით არის. ძალიან უცხოფერის თვალები გაქვთ. ზემიც. ა ფერებზე მინდა ვილაპარაკო. ფერებს როგორც მივხვდი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს თქვენს შემოქმედებაში, მარტო ალბომის სახელები რო ჩამოვთვალოთ, მე მგონი ცისარტყელის ყველა ფერებია იქ. რა მნიშვნელობას ანიჭებთ ფერებს? განწყობაა და თავისუფალი განწყობაა, ანუ ყველა თავის ყველა აღიქვავს იმ ფერს სხვადასხვანაირად, ნებისმიერ ფერს. ამიტომ მე ვთავაზობ თავისუფალ სივრცეს. და მე თვითონ ამ თავისუფალ სივრცეში როგორ საბანსაც უნდა ისე საბანს დაიხოროს. და და მუსიკა ძალიან რთულია გათავისუფლო შენი საკუთარი თავისგან. ანუ შიგნით ჩადო სხვა ჰორიზონტი. ამიტომ რომ ყველა მიპოვოს თავი, ნუ სურვილი არის ეგეთ ყოველ შემთხვევაში. ამიტომ ფერი აღონ დასაწყისში ახლა ეს ძალიან ბევრი ჯერ გვაქვს მოყვანილი, მაგრამ დასაწყისში ესე არ იყო. დასაწყისში იყო ისე, რომ აი მაგალითად, როდესაც ალბომებს წერდით, ორი ალბომი ჩავწერეთ ერთად, ერთი ეგიო სახელები ქონდა, ნინო ინსაიტი, ნინო ისეთ. და მე როდესაც ერთმანეთს ესაუბრებოდნენ, აი 2000-ების დასაწყისში, ისე უნებოდნენ, რომ აი მოისმინე, რომელი ალბომიდან თეთრი თუ შავი. მე მივხვდი, რომ ეს ძალიან კარგი ნიშანი იყო იმისთვის, რომ გამოჩნდა. ეგ ძალიან კარგი ნიშანი იყო იმისთვის, რომ აი ეს ხელ თავისუფლება იყო საჭირო. დასახელებას სულ არ არის ისო. ჯაზი რა არის თქვენთვის ერთი სიტყვით რო ვთქვა? პასუხი ყველა კითხვაზე. მსჯელობა ყველა კითხვაზე. საინტერესო მსჯელობა ყველა კითხვაზე. არაპრიმიტიული მსჯელობა ყველა კითხვაზე. ძალიან საინტერესო ფორმები აქვს და ძალიან თავისუფალია. ამიტომ არ წინდება, არ გვეზრდება. შენი მოსაუბრეა, აი შენ სცენაზე მოსაუბრეა, თითქოს ჩემთვის არის შექმნილი. სიმღერას სიტყვების ნაკლებობა ხელს ხوار უშლის. მუსიკას დრამატურგიულად შეიძლება უშლიდეს, იმიტომ რომ უფრო მალეა და მალე განსაზღვრავ და ადვილად განსაზღვრავ სამყაროს, რაში შენ უკვე შეყავს მსმენელი. მაგრამ ზოგჯერ მაგალითად ყოფილა პერიოდი, რომ საერთოდ არ მინდოდა სიტყვა, იმიტომ რომ არ ვიყავი კონკრეტული ტიპი, სადღაც უფრო მოფარფატე გრძნობებში დადიოდი. ყოფილა მომენტი, როდესაც დიდი ხანი სიტყვების გარეშე იყო მელოდია და მე მოეთხოვა. ანუ თვითონ ჩვენ როდესაც ერთად წერთ, მე არ ვიცი ხა ეს როგორ ხდება. ზოგჯერ იცი, რომ ამას რაღაც მელოდიას სიტყვა ჭირდება, ითხოს თვითონ. ზოგჯერ არის სრულყოფილი და არ ითხოს. შეიძლება ვიღაცის მე არ მოწონდეს, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი და მუსიკის და დამოკიდებულება მნიშვნელოვანი იყოს გულწრფელი და დანარჩენი ახლა მე უკვე დავალაგებ თურქეთზე სვენელთან, თავარია მე არ მოვიტყო მუსიკასთან. თბილისი სად უფრო გიყვართ? რა ადგილებში, რომელ უბნებში? ყველა ადგილას, სადაც ძველი თბილისია, მაგრამ უფრო ვიტყოდი, რომ სხვადასხვა ამინჩი სხვადასხვა ადგილი მიყვარს. მაგალითად, სხვადასხვა აი ქარში მიყვარს ძალიან თბილისი, იმიტომ რომ ესეთი აღონ დრომია თბილისი კი არა, აი ნიავის დროს ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ აი ახლა მაგალითად. ახლა მზიანია და ძალიან საყვარელია გაზაფხულის ვცა მარცვლები რო იგრძნობა, ძალიან ლამაზია. რამდენად მნიშვნელოვანია მომღერალისთვის, არტისტისთვის იყოს პოლიტიკური დატვირთვის ქვეშ და გინდა თუ არ გინდა აუცილებლად გამოხატოს თავისი პოლიტიკური პოზიცია? ეს არ არის პოლიტიკური პოზიცია, ზოგადად ძალიან მცდარი დამოკიდებულება თვითონ თავად პოლიტიკაზე. მეც ესეთი დამოკიდებულება მომქონდა, იმიტომ რომ
политика арари марта рогорц профессия ари мдгомареба хо ерткари родисац чвен рагаца вецебт рагац дипломатиурат рбил формებს ერთმანეთთან მოსაგვარებლად ხო ურთიერთობების შემდეგ თვითონ მისი პირადად მისი დატვირთვა ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ადამიანისთვის მე მინდა თუ არ მინდა ზოგადად პოლიტიკის ნაწილი ვარ, რაღაცა მიმართულებით, მაგალითად მე ვირჩევ, როგორც ვარ ამომრჩეველი, მე ვარ მაგალითად ადამიანი, რომელიც უნდა ჩემი სახელმწიფო, ჩემი პროფესია, ჩემი შვილის მომავლის პროფესია, მისი არჩევანი რო იყოს გარანტირებული, მე უნდა მივიღო სახელმწიფო შენებაში მონაწილეობა. რა თქმა უნდა, არ არის სასურველი, რომ რაღაცა მიტინგებით და პროტესტებით მივიღო მონაწილეობა, რომ არსებობდეს რაღაც პლატფორმები, სადაც მე მივალ ვიტყვი და ვფიქსირებ ჩემს რა მომწონს, რა არ მომწონს, რა იქნება უფრო უკეთესი, რა იქნება უფრო მნიშვნელოვანი. რადგან ამის საშუალება არ არის, ამიტომ გამოდიხარ ქუჩაში და თუ არ გამოხალ ქუჩაში, ერთდღეს და ჩაიკეტები სახლში, ერთდღესაც რომ გააღებ კარებს, დახსე დაგხვდება მარტო პაფლოცკის ტუშონკა და პირდაპირი გაგებით და იქნება აღმოჩნდები საბჭოთა კავშირში, რომელიც მაგალითად მე არანაირი სურვილი არ აქვს. ამიტომ ეს პოლიტიკა თვითონ ჩვენი ცხოვრების ნაწილია. უბრალოდ ძალიან ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ნაპრალი გაჩნდა ადამიანებსა და იმ ადამიანებს შორის, რომელსაც თვლიან, რომ პოლიტიკაში უნდა მოვიდნენ და მარტო თავისი კეთილდღეობა უნდა გაეუმჯობესონ. სინამდვილეში ეს ყველაფერი ერთმანეთის ნაწილია. როგორც შეიძლება, ხო, აი მაგალითად სკოლაში რა ხდება, ჩემი პრობლემა არ იყოს, იმიტომ რომ მე თუ მაგალითად არ მყავს შვილი, რომელიც სკოლაში დადის, ჩემ და სხვა ყავს შვილი, ანუ ჩემი ნათესავებს სხვა ყავს შვილი. ანუ ჩვენ ვერ გავაცალკევებთ ერთმანეთისგან ვერანაირ პროცესებს, იმიტომ რომ ჩვენ თუ არ გვეხება, ჩვენ იანებს ეხება. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამის პასუხისგებლობის გააზრება. რა შეიძლება პოლიტიკურში პოლიტიკა შეიძლება მე რომ ეხა მე ვიდგე და რაღაც პარტიებს განუსაზღრო რაღაც პრიორიტეტები, მაშინ მე მათ პოლიტიკაში ასე ვთქვათ ვერევი, რომელიც არ მაინტერესებს. მაგრამ თუ მე უნდა ავირჩიო ადამიანი, რომელიც ჩემ კეთილდღეობაზეა ვალდებული, მაშინ რა უფლება მაქვს რომ მე ბოლომდე არ მოვთხოვო პასუხი. ასე რომ პირიქით და რაც შეეხება ინსტრუმენტები, პოლიტიკური ინსტრუმენტები, რაც შეეხება სპორტსა და მუსიკაში განსაკუთრებით, აი ხელოვნების სფეროში, ეს არის ყველაზე დიდი იარაღი, რომლებიც თითქოს და ნეიტრალური გზით აბსოლუტურად ეს ყველაზე თავისუფალი ხმა, რომელიც ყველაზე თავისუფლად გამოხატავს მის მოსაზრებას ამა თუ იმ ფორმით, მელოდიით, ფერით, რა ვიცი მე, არქიტექტურით და ასე შემდეგ. და ამ სფეროში თუ ესე იგი ისინი არიან, ანუ მთელი სტრუქტურა აწყობილია მაგალითად დღეს საქართველოში ხელოვანი ადამიანების ძირითად ნაწილს აფინანსებს სახელმწიფო, რომელიც ნონსენსია. მე არ უნდა მაფინანსებდეს სახელმწიფო გადამხდელების თანხით, იმიტომ რომ პირიქით მე უნდა გამათავისუფლოს, იმან უნდა შემიქროს, ამიგოს ისეთი კანონი, ანუ მე ამაში უნდა მივიღო მონაწილეობა, რომ მე გამოხატო პროტესტი იმაში, რომ დედაჩემის გადახდილი თანხის და მამაჩემის გადახდილი გადასახედებით მე სხვას ნუ მისცემ თანხას პირიქით, ისეთი კანონი, რომ ზიხარ პოლიტიკოსი რო ხარ, უნდა გამოიგონო ისეთი, მოიძიო, გამოიგონო ისეთი კანონი, რომ მე თვითონ დამოუკიდებლად განვითარდე, გავაკეთე კონცერტი, გადაგიხადო გადასახადი და ვიყო შენგან დამოუკიდებელი, რომ ჩვენ ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ერთმანეთისთვის განვითარდეთ. ამიტომ დღეს მაგალითად, ნუ ჩემთვის მიუღებელი კი არ არის და გასაკვირი. უკვე ვფიქრობ, რომ დანაშაულია, როდესაც არაფერს ამბობ უკრაინის თემაზე და მარტო დროშას გააკეთებ Facebook-ზე და გონია, რომ რაღაცას აკეთებ. არ იმოქმედო ან პატარა რაღაცა ქველმოქმედებას. არა, ყოველდღიური ცხოვრება სხვა რამეს ითხოვს, სხვა მომზადებას ითხოვს, სხვა პასუხისგებლობაა და ჩვენ ერთმანეთზე ვართ პასუხისგებლები, თორემ მარტო ცხოვრება რა უნდა. ეხოთ, ახლა რა უნდა ისე. როგორ იქნება სწორი თქვენი აზრით, როი ცხოვროს ადამიანმა, როი მოქმედოს ამ ვაფშე ცვლილებების დროს, საერთოდ როგორ უნდა იყოს მითმედეს ასეთი კარდინალური ცვლილებების, როგორც ჩვენ ახლა ვართ მსწრეები? პირველ რიგში გამბედავი უნდა იყოს და ზუსტად უნდა აღიქვავდეს დროს, რადგან სიცოცხლეს აქვს თავისი ხანგრძლივობა. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიაზრო, რომ არავინ არ იცის ეს რა თქმა უნდა,
Да, мы там хирсаба ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია, რომ გამოიყენა ყველა მოვლენა იმისთვის, რომ იქ არ დამთავრდეს, სადაც და ეს არ იყოს ხირსების გარეშე. Შემდეგ აუცილებელია, რომ აუცილებელი კი არა, რაღაცას ფილოსოფოსობ ახ. Ვფიქრობ, რომ ყოველი წამი იმისთვის გვეძლევა ჩვენ, რომ შევიგრძნოთ ცხოვრება ისე, რომ მათში ყველას ადგილი იყოს. Да, машин შესაძლებელია гармонияში ყველა გამოსავლის ძიებ. Მთელი სამყარო, აი ისე როგორც მაგალითად მე ძალიან დიდი რეაქცია მქონდა, თუ შეიძლება არასწორია ამის მოყვანა მაგალითად, მაგრამ აი როდესაც მსოფლიო ჩემპიონატის დროს ქუჩაში გამოვიდნენ მილიონი ადამიანი, აი მილიონი. Აი და მე ვფიქრა რომ აი უკრაინის პრობლემის ომის დროს მილიონი ადამიანი ქუჩაში რომ გამოსულიყო, გაცილებით მალე დამთავრდება ომი. ხვდები? ხოდა იმ დროს, როდესაც შენივე ბედნიერებას შენვე ქმნი და შენივე უბედურობის ნაწილიც შენ ხარ. აი კარებთან მინდა ერთ-ერთი სურათი გადაგიღოთ. ხო დაბრუნდეთ? არა, მეზარება. ქონია თოდეს მე ესეთი მომენტი, როცა იყავ შეზღუდული თქვენს შესაძლებლობებში და გული დაგწვეტიათ გასულ მომენტებზე. მე ხო, ეხლა ვარ გასულ მომენტებზე. ანუ რაღაც უნდა გამეკეთებინა და არ გავაკეთე? ხო, იმიტომ რაღაც გამოშეზღუდული იყავ. აი ესე არ ყოფილვარ არასოდეს. უბრალოდ გული დამწვეტია იმაზე, რომ მაგალითად ვიდრე საგასტროლო ცხოვრება მქონდა, მე არ ვიცნობდი ქართულ ბუნებას. მე ვიცნობდი მის საუკეთესო მხარეს და მე არ ვიცნობდი მის რთულ მხარეებს, სუსტ მხარეებს. მე საქართველოსში და სახლში ზოგადად ბრუნდებოდი როგორც ტურისტი. ანუ ჩამოდიოდი, ყოველს ვეხუტებოდი რაღაც რაც სიგრისი და ასე ვთქვათ, მოკლედ და ბრუნდებოდი, რაღაცებს ვაკეთებდი და ბრუნდებოდი. ისევ საგასტროლო სივრცეში, ასე რომ არ ვიცნობდი ამ სუსტ მხარეებს, რაშიც უნდა ფიქრობდი, რომ უნდა ჩავრთოლიყავი და რაღაცა ჩემი ერთ-ერთი წვლილი შემეტანა. ამაში მე გული მწყდებ. მაგრამ ის რომ რაღაცა არ აი არასოდეს არ დამიზოგია საკუთარი თავი და არც ბრძოლაში დამეხევია უკან თუ უნდა წინ წასულიყავ, გინდა ადამიანების სიცოცხლის გადასარჩენად თუ ზოგადად კაცობრიობის უკეთესი ცხოვრების წვლილი შესატანად. ან მუსიკაში თავდაუზოგავად შრომობ დღემდე. შრომა რაშია თქვენს შემთხვევაში? აა, აბა დამი კონკრეტე რას გულისხმობ? რას გულისხმობ თქვენ როცა ამბობთ შრომოთ? ახლა მაგალითად, შრომა ჩემთვის და ხალხისთვის ზოგადად არის, როდესაც ადამიანი ფიზიკურად ხო ირჯება და ფიზიკურად მუშაობს. ირჯება, ისე. ფიზიკურად ირჯება, რა ნიშნავს იმას, რომ გამარჯობა. ფიზიკურად შრომობ ნიშნავს, რომ მაგალითად აი ჩემი დღის განრიგი არის, რომ მე ვდგები, მე ვული ჩემი ოჯახის წევრებს, ჩემს მეუღლეს, ჩემ შვილს, მომზადებ საჭმელს, ვაცხობ პურებს, მოდიან ჩემი მუსიკოსები რეპეტიციებს 4-5 საათის განმავლობაში, ამ შუალედში შეიძლება მე გავარდე, ინტერვიუ მივიციან, გავარდე ფონდის საკითხებზე, ვღებულობ საქველმოქმედო აქციებში, კონცერტებში მონაწილეობას, გეგმა მომავლის საგმომავლოდ კონცერტებს და აი ყველაფერი ყოველი წამი, ანუ რაღაცა ერთი წლის მანძილზე ჩვენ რო რაღაც წინსვლა გქონდეს, ყველაფერს ვაკეთებ ამისთვის, რა ლამაზი სახლია. ალბათ კარგად გააკეთებ ამას. იმედი აქვს. რუსეთთან როგორი დამოკიდებულება გაქვთ ახლა? რთული. ნერთული. აი ძალიან ბევრნაირი დამოკიდებულება მაქვს. ანუ არიან არის მომენტი, არა, აი რამდენიერად, აი ისე დავყოფთ, იმიტომ რომ არის ბრაზიც, არის სევდაც, არის ტკივილიც, აი მეწოდება კიდეც რაღაც მომენტში, ანუ სხვადასხვანაირად, მაგრამ რო უყურებ გარეთ, ხო, ისინი ძალიან იბრძვიან, რომ ძალიან რამეს აკეთებენ იმისთვის, რომ მაგალითად რაც შეიძლება იმისთვის, რომ რაღაც შეცვალოს თავის ქვეყანაში, მაგრამ ისევე იმიტომ თქვი საკუთარ თავზე, რომ მეც ძალიან ბევრი რამე გავატარე. ესე, იმიტომ რომ არ მივიღე მონაწილეობა და მაგალითად ქვეყნის შენების პროცესში არ გავაპროტესტე, არ გამოვთქვი, იმიტომ რომ მაგალითად მეგონა, რომ თუ ნებისმიერ რამეს ვიტყოდი, ეს იყო საკმარისი. ამიტომ მე რომ მაგალითად მე თუ ჩემი ასე ვთქვათ
მთავრობა ცუდია. ეს ხო ჩემი დამსახურება, ჩემი წილი. ასევე ეს ყოველს დამსახურება და ამიტომ აი 24 თებერვლის მიტინგზე თუ 300,000 კაცია ქვეყანაში, ხო შეიძლება და რომ მეტესობა და უმრავლესობა ყოფილიყო და გაეპროტესტებინათ აგრესია, რუსეთის აგრესია უკრაინაში. ანუ მე ვერ ხედავ მნიშვნელოვან ძვრებს. კი არიან ასე ჯგუფ-ჯგუფებად რაღაცებს აკეთებენ, ბევრი ვოლონტიერული პროგრამები აქვთ, ძალიან ბევრ ამასაც აკეთებენ. მე ხედავ ამას, მაგრამ ზოგადად ის რომ აი ერთმანეთთან შეიკრიბონ და აი ქუჩაში რომ ხვდები ახლა ხო ისინი აბსოლუტურად თავის ქვეყანაში რასაც ცხოვრობენ ჩამოდი აქ აგრძელებენ იგივე ტემპში არაფრის არც ინანულის განცდას ვერ ხედავ არც ტკივილის მასას გულისხმობ ვინც უნდა შეცვალოს მიმდინარე პროცესები და მაგრამ პირველი რეაქცია ჯერისავ ცუდი მაგა სამწუხაროდ ჩემთვის სამწუხაროდ იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ დამჩა, მაგრამ არიან ადამიანები, რომლებიც ძალიან მიყვარან, აი ძალიან მიყვარან და ცხოვრობენ. და არიან კარგები ძალიან. დავაპორტრეტოთ ერთი. აქ არ არის ბადან. ო თავი არ დაგარტყა. მიეწერე ქვევით არაბანალური ფოტო. ხო, იმიტომ რომ ელექტროშიტოკებთან არ ამგონია ბევრი სურათი გქონდათ. აი ერთმა დაჭანული პორტრეტი გავაკეთე. არ მინდა. როგორ ფიქრობ რამ გამოიწვია თქვენი ხიტების ასე ვთქვათ გახიტება როგორც ორლეი როგორც ქუჩაში ერთხელ არ ვიცი ეს როგორ ხდება ხოლმე არის რამის ესეთი საიდუმლო არ ვიცი ალბათ უფრო მარტივი და სიყვარული ცავზე უნდა იყოს რა ადამიანებს არ მოაბეზრო რაღაც შენი ფილოსოფიით თავი ზოგჯერ მომენტ ზოგ შემთხვევაში ალბათ არ ვიცი რაღაცა ყოველ ვარსკოვი უნდა ყოველ ვარსკოვი აი სიმღერა რომელშიც ყვითელი აი ის არის რა ქია აქ იქნება ყვითელი ყოველ თქვენ როგორ რამე პატარა თქვენი ორანჟერეა უნდა გააკეთოთ ამ ბოტანიკური კი ვცდილობ მაგრამ ვერ გაქვს ხოლმე აივანზე მაგრამ ეხლა და შევცვალო რაღაცები იმიტომ რომ ქარია და ვერ უძლებ და დავტანჯე ჩემი ყოველი სიმღერა რო არ შეგეძლოთ აი რაღაც მიზეზების გამო არ აქვს მნიშვნელობა ცუდ რამეს მეუბნები კაი არ მიფიქრია მაგრამ ხო მესმის მაგრამ მაინც მაინტერესებს რას გააკეთებდით რითი დაკავდებოდით არ ვიცი. არ ვიცი. ყველაფერი უნდა გა მე ეხლა რადგან არ უმღერი ასე მიკროფონს თავისი რიტუალებით. ვაკეთებ ყველაფერს რა ვიცი. ნახ, არ ვიცი. ვერ გეთ არ მიფიქრია მაგას აი ეს არც იმაზე მიფიქრია, იცით, რომ აი სამომავლოდ რაღაც ბიზნესი უნდა მქონდეს, რომ ხო არ ეგეთი რამე არ. კი, რაღაც უფრო კი არ მიცდია. მცდელობის დასაწყისშივე ჩაკალეს ეგრევე ქართულ ბიზნესში. რა რიტუალები ახავს ახლა მაგალითად სცენაზე გამოსვლას? აი ნუ აი რიტუალები არა, უფრო აი მაგალითად ჯერთი ბევრი მუშაობა კონცერტის წინ, იმიტომ რომ ჩვენი კონცერტი ყოველთვის უნდა იყოს განსხვავებული. რაღაცა ერთი სტრიქი მაინც უნდა გქონდეს განსხვავებული. ჯერთი სხვადასხვა სივრცეში სხვადასხვა რეპერტუარი იკრება. აი თუ ფილარმონიას ვიღებთ, იქ ორკესტრი უნდა იყოს, გუნდი უნდა იყოს ან შეიძლება და შესაბამისად ამ ორკესტრ და გუნდ სხვანაირი რეპერტუარი ჭირდება. თხილად. ამიტომ იცვლება რეპერტუარი და ყოველ ჯერზე ვსუმუშავთ ხომ. და ძმები რა ვიცი, საუნდებზე ფიქრი. ესეთი არაფერი განსაკუთრებული, მაგრამ მე მიყვარს ის რიტუალი, რასაც თვითონ მსმენელი გადის ხოლმე, ხედავ როგორ, მაგალითად, ჯერერთი ყველა როგორ რთულად ყიდულობენ ბილეთს ცალ-ცალკე. წარმოიდგინე, ეზევიდან კადრი რო იყოს, ყველა აი თითის ხმები რო ისმის, როგორ ყიდულობენ ონლაინ ბილეთებს. შემდეგ როგორ მიდიან სალონში რო გაიპრანჭონ, მერე მოვიდნენ ლამაზები, ყიდულობენ ყვავილებს, თაიგულებს და აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანების ლამაზესი გუნდი იკრიბება ერთ ადგილას ერთი მუსიკის მოსასმენად. ამაზე ლამაზი რა შეიძლება რა იყოს. როგორ ფიქრობთ, ოდესმე გაგიცნობებიათ მაყურებლის მსმენელს? ალბათ კი. ალბათ კი. ა თქვენი შეგრძნებით? აი ჩემი შეგრძნებით მე ვერ გასაზღვრავ. აა. აა გამარჯობა. ხო
გამარჯობა, გამარჯობა. გადასარევი. აუ, რა ლამაზია, რა ხდება? შევდივართ? არ ვიცი. წამო. აი, მოდი თქვა გადაგიღებთ ამ ვაზების ქვეშ. აკამ ჭუჭში. ჭუჭს არ ვანახებთ. ხო მაგარია ეს. აჰა. აა, ქუჩაზე გავდივარ. რა ქუჩაზე გავდივარ? აა, всё. პარალელური ისტორია. Всё, გავიგე. რა მაგარი ისტორიაზე გავიგე. მოდი თან იმ კარებთან გადაგიღებთ ნინო სურას. კაი, რა მოიჩემე ეს კარები? რა ვიცი აბა, ძალამაზია კიბეები. აი ეს ხარ მოგწონს? არა. შენერია, მე ესეც მომწონს, ისიც მომწონს, ისიც მომწონს. ამერჩიეთ. მეცარი. აკრ. ხშირად ხარ თხოლმე ზარმაცი? არას მე მეხება კი. და რა ცხოვს ეხება არა. არა, ზარმაცი. თქვენ თავს არ უნებთ მე ამით? კი, როგორ არის, მაგრამ მე ხარ ესეც ზარმაცის საშუალებაც არ მაქვს ხოლმე და თუ მაქვს ყველა საშუალებას ვიყენებ. არის არა მაქვს. სადღაც წავიკითხე რომ მომღერალი ხულიგანი ვარო. რას ნიშნავს ესა? რა მცნებაა? რას სულებს ვიზახი ხოლმე ზოგჯერ? გადაგიკითხე ატყობეთ მე ინტერვიუ. არ შემილია, არც ინტერვიუ, არც ვიდეო, არც არაფერი. მარტო უსმენ ჩანაწერს, როცა უნდა ვიმუშაოს ჩანაწერზე და მაქვს საშუალება მაგალითად სტუდიაში იქვე შევასწორო, ამიტომ ვალდებული ვარ რომ მოვისმინოთ. არც იმას არ მოვისმენდი. მაგრამ მე რასაც ვისმენ და რასაც მუშაობ, ის მომწონს მე. მე თვითონაც ვისმენ, მაგრამ ნუ. ვიცი რა თქმებს აქვს თქვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა, ძალიან ხშირად იცვლით ხოლმე. ვიკიპედიაში ჯერ კიდევ თქვენი სურათი არის გრძელი ესეთი რა ქვია? კაშლილი თვით. ხო. იცი რა აქვს თქვენთვის? ჩემი ზღვა არის. სამსონი ვითხართ? იცი მართლა არასოდეს არ ყოფილვარ თმების გარეშე. გადაპარწული თქვენი თავი გინდა? არა, არა, იცი რა, ეხლა იყო ძალიან მინდოდა რომ თმები ჩამოვარებინა ბავშვებისთვის, ონკო ბავშვებისთვის, მაგრამ ვერ გავბედე, იმიტომ რომ არ ვიცოდი როგორ ვიქნებოდი ფიზიკურად. ძალიან ძნელია, როდესაც მთელი ცხოვრება მთელი ცხოვრება, აი სულ მთელი ცხოვრება თვითონ ატარებ და არ ვიცოდი როგორ ვიქნებოდი, ამიტომ ფიზიკურად შევძლებდი თვითონ გარეშე, მორალურად კი არა, ფიზიკურად. ამიტომ ვერ გავბედე. თქვენი ძალა რაშია როგორც მუსიკოსის? როგორ ფიქრობთ? ადამიანების სიყვარული. და რა მოგაპოვებინათ ეს ადამიანების სიყვარული? ეს ბუნება. თავისით მოხდა? როგორც ხიცარა. დაბადებიდანვე. ამისთვის დავებადე. ხო? ხო. საღეროთ მართლა? არა, მართლა. რა მიყვარდეს ადამიანი? ახლა ლამაზია ივანია. ხო, აი თქვენ აივანებს ამჩნევთ, ფასადებს, მე კარებს, ყველას თავის ფუნქცია აქვს ამ ცხოვრებაში. მუსიკის სიყვარული როდის აღმოაჩინეთ თქვენში? მუსიკის სიყვარული ასე ცნება არ მაქვს. მე მაქვს მუსიკის გარეშე რო არ შემელია სიყვარული, ეს ვიცი. თორე თვითონ აი როდის დავიბადე, დავიწყე, ეგეთი რამე არ მაქვს. არ ვიცნობ ამ მდგომარეობას და როდის აღმოაჩინე და სურათს თავი მაქვსო სუმღეროთ. ყოველ რასაც შეიძლება ტროტუარი ჩვენ არ აგვაქვს. ხო, ცოტა მძიმე სიტუაცია არის ტროტუარებთან დაკავშირებით თბილისში. აი ზატო დაარჩენი ყველაფერი კარგად არის. არა, აი ფრენე რო შეგვეწოს ჯანდაბას იყოს არ იყოს ტროტუარი, მაგრამ არ შეგვიძლია. ა რა სუპერძალა გაკლიათ მაგალითად რომელი უფრო სწორად? მოთმინება. ა სულელური კითხების მიმართ მაგალითად, ხო? არა, ზოგადად ყველაფრის მიმართ. მოთმინელი ხართ? არა, უფრო ყველაფერი ჩქარა მინდა რომ ხდებოდეს. ეს პროცესი, მუსიკის პროცესი, მუსიკალური პროცესი, შემოქმედებით პროცესი არ უშლის ხელს? კი, უშლის, კი, უშლის ხელს, მაგრამ როგორი რამეა, იცი რა, მუსიკა იმდენად ცოცხალი მდგომარეობა, რომ შეიძლება რაღაცა უნდა გინდოდეს, მაინც ვერ აჩქარა. ან შენ დაჩქარებულად მას მაგალითად ან შეასრულებ, მაგრამ ის ყოველთვის გაგზნობინებს, რომ
მოდი ახლა ჩვენ ეს გავუბედეთ და შემდეგ ისთვის აი სულ ამის ანალიზში ხარ. Да, როდესაც ის შედგება და უკვე დამოუკიდებელია, შენ მასე აღარ ფიქრობ. Ეს უკვე შენი, ასე ვთქვათ, რაღაცა ორგანიზმის ნაწილია, შენი ფიქრის ყოველფრის ნაწილია, რაც ისგანაც შენ შედგები. Да მე გადადიხარ ისევ ახალ თემას. Ოღონდ ამ თემას, რომელიც შედგა, ის უკვე კონცერტის დროს, ის უკვე ისეთი ურთიერთობაა. Ай ყველაფერში მოყვება, ყველაფერში გეხსნება, ყველა ხალში შეგიძლია, ну, სასწაული. Მე რა ვკეთეთ? Რა მაგარია, როგორ შორს თქვენი? Мец мне, ну, ай асети отношения кондес როგორ თქვენ გაქვთ მუსიკის? И თქვენ ტვინით ფიქრობთ და როგორც კი ტვინს შეუერთებთ გულს და ისე დაიწყებთ ფიქს, სხვა რამეებს დაინახავთ. თქვენ იწყებთ ფიქს ჩემგან და თქვენგან დაიწყებთ ფიქს. Мартеви. Музыкис фавори зала Рашия. Миси мртлеш. Ძალიან მართალი. Да, ძალიან. ძალიან. Თავისუფალია და სამართლიანია და გაბედული. Ара აქ შეზღუდული არც ფორმები. Рашиც ჩასვამ то шენია ეს გომარება ყველაფერში მოყვება აბსოლუტურად. Არ გიფიქრიათ რამე ციგნის დაწერაზე და რაღაც. აა ციგნის დაწერა, კერა ესე მეძლევს კაცო, და ციგნის დაწერა. Არა, არ მიფიქრია, თუმცა მიფიქრია იმაზე, რომ რა უნდა გავაკეთო იმისთვის, რომ რასაც ფიქრობ და როგორც ფიქრობ, როგორც მე ისმის, როგორც დავინახავდი, იმის დაწერა შევწდი. Аж чем. Самцов. Имитом რომ მე ჩემი მატერიალური სიტყვები თუ სწორად ვამბობ, არის ჩემი ემოცია, რომელიც უფრო წინ არის და უფრო ჩქარამოძრავს ვიდრე ტვინი. Და როდესაც მე უნდა ვთქვა და ვისაუბრო ჩემი ემოციებიდან გამომდინარე, მე ჯერ უნდა დავკონვერტირო ჩემი ემოცია სიტყვაში, მე ისინი ერთად დავალაგო და შემდეგ მოუყვა. და ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ ტემპშიც აცდენილი ვარ. მე უკვე აი არასებული. Соло альбоми გამოვიდა 2016 წელს, თუ არ ვცდები. Рад. Эх, მაქვს ალბომი ჩაწერილი, რომელიც ხმა უნდა ჩავწერო. Лайფერის იქნება. არ ვიცი, ოღონ დაუცილებლად უნდა ჩავწერო, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი ნიშო ჯაფარიძე, ჩვენი კონტრაბასისტი გარდაიცვალა სამწუხაროდ და ის უკრავ შიგნით და არ ვიცი, შეიძლება მთელ ალბომს დავარქვა ნიშო, არ ვიცი. ნიშოლიკოს ემცხნევა, იმიტომ რომ ნიშა მონაწილეობდა მასში. იცით, რაზე მინდა მომეყოთ და გთხოვოთ, კიევში მეტროში ქენი გამოსვლის შესახებ. ვიცი რომ ეს ძალიან ისეთი თქვენთვის ღირსშესანიშნავი მომენტია კარიერაში. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაზე ჩემთვის, ნიკოლოზისთვისაც, რაჭოლისთვისაც, რომის გარეშეც მე არც ერთი წამი არ ყოფილა უკრაინაში და ზოგადად ისედაც მშვიდობიან დროსაც, როდესაც დიდი კონცერტები ქონდა ხოლმე უკრაინაში ორკესტრთან ერთად და გვექნება კიდე, ეს მხოლოდ ნიკოლოზ რაჭოლთან ერთად წარმომიდგენია, იმიტომ რომ ის არის ამ საოცარი ჟღერადობის მთავარი დირიჟორი პირდაპირი გაგებით და გადატანით მიშოვდეს. და შეეხება კონცერტს, ამ კონცერტს მეტროში თუ როგორ ჩაფრინდით, თუ როგორ დაგხვდნენ, გზაში რა ხდებოდა ჩაფრენამდე. ჩაფრენამდე შეხვდა გზაში, როდესაც იცი რომ შემიდიხარ ჩვენი კულტურის მინისტრი და გამარჯობა არ გითხრა ჩვენს წინ და ჩვენ გამარჯობა არ გითხრა და ამ დროს ლვოვში, როგორც კი თავჩეკით მატარებელში, ლვოვში ჩვენს ვაგონებში უკვე იცოდნენ რომ ჩვენ ვიქნებოდით და დახვდა ქართულად კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. ყვავილები ცავს ვაგონი დაგხვდა და ყოველ წამ შემოდიოდნენ და გვეკითხებოდნენ როგორ ვიყავით და მადლობას გვიხდინე. ეს იმ ფონზე, როცა ჩვენს ქვეყანაში ჩემი პროფესიის მინისტრი გამარჯობა არ ეძახდა. ძალიან სიმბოლური იყო ომის ათხდება. ან რისთვის ცხოვრობს მშვიდობიანი საქართველო იმისთვის, რომ შენთან ომი აქვს და ომში ყოფი ქვეყანა, რომლების სიბრძვის თავისუფლებისთვის. ეს დი აი
აი ეს უსასრულობა ყველაზე მნიშვნელოვანი დიდი მნიშვნელობით დარჩა ჩემს ცხოვრებაში, ჩემს მეხსიერებაში. სალამაზია. აი რო არა სირენის ხმა, რომ არა ეს რეალურად რო ზიხარ შენ თავშესაფარში, ყველაფერს აკეთებენ რომ არ გაგრძნობინენ რომ შენ და მადლიერება გამოხატონ. აი საოცარი მადლიერების გრძნობა გამერს. საოცარი. და თვითონ როგორ ჩადიხარ თვითონ აი სადგური თვითონ უზარმაზარი სადგურია, სადაც ჩაკეტილია თავისუფლების მეტრო და ბევრი მხრიდან შესასვლელი აქვს და მუშაობს როგორც მიწისქვეშა გადასასვლელი, მაგრამ არ მუშაობ არ ჩერდება იქ შიგნით მეტრო, იმიტომ რომ რადგან ცენტრალური ადგილია და ბევრი გადაკვეთაა, რომ რამე არ მოხდეს. ან რა თქმა უნდა რუსმა ბომბი არ ჩააგდო შიგნით. ხოთ ამის გამო, მაგრამ როგორ რა გავიარეთ იმისთვის, რომ იქ მოხვედრილიყავით. და თვითონ თემა, როდესაც რამდენი მოიყვანეს ჩვენი მსმენელი იყო ვოლონტიორები, ექიმები, სამხედროები, მათი ცოლები და აი ესეთი ადამიანები, ვინც უშუალოდ ბრძოლის ველზე არიან ხოლმე. და თვითონ სცენა, როდესაც მეტრო, რომელიც მოძრაობს და უნდა გაჩერდეს გაჩერება თავისუფლებაზე და ვერ ჩერდება. წარმოგიდგენიათ, და ისინი ანელებს ხოლმე კონცერტის დროს მეტრო სვლას, რომ არ შეგიშალოს სიმღერაში ხელი და ისევ აგზერებს და ფთვალები შიგნით ყოფე ადამიანების. იცი რა, შეიძლება მთელი ცხოვრება დადიოდე თავისუფლად და ყველა გაჩერებაზე ჩამოხვიდოდე, მაგრამ სუნთქავდე და არ იყო თავისუფლად. მაგრამ ის მგზავრები, რომლებიც ვერ ჩამოდიოდნენ თავისუფლების მეტროსთან, თავის გაჩერებას, ყველაზე თავისუფალი ადამიანები მქონიან. რადგან ყველა კუთხე კუნჭულისთვის იბრძვიან. მთელი ტერიტორია თავს, საკუთარი ხელი თავს მოსაპოვებელი და იბრძვიან იმისთვის, რომ არაფერი არ დათმონ, იმიტომ რომ მართლა მათი. მართლა. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ომის შემდეგ უკრაინაში დაბრუნება ან ომის შემდეგ რუსეთში დაბრუნება? ომის შემდეგ დიდი ხანი არ წარმოვიდგენია რუსეთში დაბრუნება, იმიტომ რომ რუსეთს და რუსეთის ახალგაზრდობას, რომლებიც აბსოლუტურად პრაგმატულად აზროვნებენ და სამწუხაროდ ბევრი შრომა მოუწევთ იმისთვის, რომ თავის ქვეყანა გაათავისუფლონ საშინელი სტერეოტიპული საბჭოური აზროვნებისგან, ეს მათი გასაკეთებელი ისევე როგორც საქართველოში ჩვენი გასაკეთებელია ყველაფერი იმისთვის, რომ კარგად იყოს და ასევე უკრაინა ბრძოლებს თავის ქვეყანაში, ხო? რუსეთში დიდი ხანი არ წარმოვიდგინე ჯერჯერობით და უკრაინაში როგორც კი ამ დამთავრდება იმ დღიდანვე გადავალ საცხოვრებლად. იმ წამთ. საცხოვრებლად? რა თქმა უნდა. თბილისი, საქართველო. თბილისი, საქართველო, საცხოვრებლად, როგორც საცხოვრებლად კი არა, იმისთვის, რომ მათი გრძნონ, რომ თუ შენ მეგობარი ხარ, ომშიც უნდა იყო მეგობარი და აღმშენებლობაშიც მეგობარი უნდა იყო. თქვენ როგორ წარმოგიდგენია თქვენი როლი უკრაინის აღმშენებლობაში, მეგობრებო? მე ერთი რამე ვიცი, რომ ჩვენ როცა ერთმანეთს ვხედავთ, ყოლა სიყვარულისგან ღვება ერგვლი ყველაფერი. ისეთი ტკბილია ეს ერი და მე ზუსტად ვიცი და დარწმუნებული ვარ ჩვენ შორის სიყვარულზე, ნამდვილ ადამიანურზე. და დანარჩენი, არ ვიცი რა შევძლებ, რას ვერ შევძლებ, ხა შეიძლება ვერც ვერაფერი ვარ შევძლო, მაგრამ შიგნით გულში რაც მე მინდა და რასაც ვოცნებო პირველ რიგში გამარჯვებას. იქ მინდა ყოველ შემთხვევაში. ნახე როგორია. და ანგრის. და ხალხი რო ცხოვრობს კიდევ? ალბათ ცხოვრობს, ხო. ნახე რა ლამაზი ეზო იქნებოდა. და აშენდება ისეთი რაღაცა დეგენერატორი. მახინჯი მუსიკა როგორია? არ ვიცი. ფენის ხმა, იცი ფენი. აი ეს არის ყველაზე ცუდი ცუდი. ტონზე, აი ყველაფერს ტონია. ფენის ხმა მუსიკაა? საშინელებაა. საშინელება. აი არანაირი ტონი არ აქვს. აი უბერავს, აი
წესასწრუც ხმა აქტო თაოჭა ბანს მოგწემს ხო შენ აი არის არაფერი არანაირი ხმა არა ეხა ის უნდა დაანგრიონ რომ იქეთ აშენო ანუ რო დაანგრევ აი ის თქვა მინდა იცი აი ხო შეუძლებელია რომ სილამაზეს რო დაანგრევ იქ რამე უკეთესი აშენ არსებული რასაც ისტორია ახლავს რასაც სადაც გაიზარდნენ ადამიანები ვისაც და ისა იმ ადამიანებისთვის არის ეს ისტორია. Сегодня уже встречаемся. ხო? შეუძლებელია, არ შეიძლება. არ არის ბრაზი მომდის. რა ამდენი შენებარე კომპლექსია საქართველოში და ადამიანები რომელსაც შესაძლებობა აქვს. Да арцерц, арц баги гаушенებია ისეთი რომ ან თავის ქალიშვილს მიუძღვან, ან თავის საყვარელ მეუღლეს მიუძღვან, ან რაღაცა საოცარი ულამაზესი სახლი, რომელშიც იქნება რაღაცა მოზაიკით თუ ვიტრაჟით გაშენებული თუ რაღაც ისეთი რომელიც საუკონოვანი ისტორიას თვითონ დაწერს. არავის არ გაუკეთებ. ოღონდ დეკლარაციაში დამყარეთ არის. Да рато ასე მეტად როგორ ფიქრობთ? სიხარბე. Имитаро შემოქმედება ძალიან დიდი гранდიოზული პროცესია და მას ბევრი რესურსი ჭირდება. პანდემიის და კონცერტების დროს როგორ იყავით? მორალურად პირველი რვა თვე ვიყავი, იცი რა, ეს ძალიან მაგარი ისტორიაა ჩემთვის, იმიტომ მე მაშინ გავიცანი ჩემი შვილი. ჩემი შვილი გავიცანი. იმიტომ 9 წლის, ну, აი როგორც 10 წლის სულ ხო საგასტროლო ცხოვრებით სულ წასული და დარჩი სახლში გავიცანი ჩემი შვილი. ანუ ძიძის გარეშე რა დარჩა ჩემი შვილი. ანუ 9 წლის ასაკიდან ახლა 15-ისა. მაშინ გავიცანი ჩემი შვილი ასე თქვა. და ვიყავი უბედნიერესი, იმიტომ რომ თქვი მე ხო ვცდილობდი რა სულ მაკლდა რა ყოფილიყავი დედა რომ მომემზადებინა ნიკოლოზისთვის რამე საინტერესო გვესაუბრა მის საგნებზე ინტერესის სფეროებზე ყოფილიყავი მეუღლე სულ ვიყავი რაღაც რომ ელოდება ელოდები როდის მოვა სამსახურიდან აი სულ ამაზე ვოცნებობდი მაკლდა და მივხვდი რომ შემეძლო რომ ეს გამომეყენებინა და ну болос კი დავწექი ერთ დღესაც და ვთქვი რა ახარავ დგები თქვენ მიხედეთ თქვენ თავს თქვა მაგრამ დღემდე დიდი სიამოვნებით ემსახურებით ჩემს ოჯახს. თქვენი მთავარი შიში? ჩემი მთავარი შიში პირველ რიგში შიშის არსებობა. ძალიან ცუდია ჩემ თავში შიშის არსებობა. უფრო ჩემი შიში ჩემ თავს მე არ მეკუთვნის. ჩემი შიში უფრო არის რომ იქ მეუღლია პროფესიით ექიმია და მე ისე უნდა ვიქცეოდე რამე ესეთი ასე ვთქვათ ძალიან რისკი ესეთი რუსული სიტყვა მაგრამ ზუსტად გამოხატავს ესეთი ცუდი მოქმედებები არ უნდა ჩავედი იმიტომ რომ მის პროფესია არ დაზიანდეს. ჩემი შვილის მომავალი არ დაზიანდეს მე მაგალითი უნდა ვიყო მისთვის. ჩემი მშობლები არის ნერვიულონი, იმიტომ რომ ესეთ ძალიან ტურბულენტური სივრცეა ეხა, რომ მათ რამის ჯანმრთელობას არაფერი, то есть მთელი შიში არის აწყობილი იმ ადამიანების სიცოცხლეზე და მათ ასე ვთქვათ სიმშვიდეზე, რა ვინც ჩემს ირგვლივ არის. და რაღაც მომენტში ამას ვეწინააღმდეგებოდი, მაგრამ მე მივხვდი, რომ ეს ძალიან ნორმალური. ძალიან ადამიანურია. იმიტომ რომ როდესაც შენ ითვალისწინებ მათ აზრს, მათ სიცოცხლის ხარისხს და ასე შემდეგ, ისინიც ავტომატურად გითვალისწინებენ შენ. მე ისე შეთანხმებულად შენ შენ ხასიათს ბოლომდე ავლენ და ისინი მიიღებენ შენს ნებისმიერ ფორმებს, იმიტომ რომ იციან რომ თუ სხვანაირად არ შეგეძლო თუ არა და გაითვალისწინებდი, ხო? უკვე ყველაფერი ლაგდება, გაურკვეველი არაფერი არ რჩება ამ დროს რა. თუმცა ხა მე ადრე არ ვიყავი ეგეთი, მართლა არ ვიყავი ეგეთი. მე თავიდან ვწავლობდი ძალიან ბევრ მოვლენებს ჩემს ირგვლივ, ჩემს ცხოვრებაში, ძალიან ბევრს. ბოლოს რამ გაგაოცოთ ყველაზე მეტად? აი ახლა უახლოესიდან. არ ვიცი რას ნიშნავს გამაოცა. არ ვიცი, მე მოოცებ ჩემი შვილი მაგალითად. ზოგადად ადამიანის
ასეთი ტრანსფორმირება ყოველდღიურად როგორ შეიძლება იყო უკეთესი ან რაღაცა ხასიათის გამო ვერ გახდე უკეთესი ან მე ჩემს ცხოვრებას ვხედავ ნიკოლოზის ცხოვრებაში ან ჩემს ბავშვობას და თუ კი რამე მეხსიერებაში რამე ცოცხალია დღეს მისი ბავშვობის ხარჯია ცოცხალი და ძალიან მინდა რომ ყველა ასე ვთქვათ ბედნიერი იმპულსი მასთან ერთად გავატარო ანუ მას მასში გავაღვივო ის ჩემს ბავშვობაში რა ბედნიერი იმპულსების მე მახსოვს მასში გავაღვივო ალბათ ყველაზე ძალიან მაოცავს ბავშვები თანამედროვე ბავშვები და კიდევ უარყოფით კონტექსტში რომ ჩვენ მას არ ხედავთ ისეთებს რომ ჩვენ ყველაზე ძალიან კარგად ესმით რა არის სამშობლო ძალიან კარგად იციან ინსტიტუციები როგორ უნდა იყოს მოწყობილი იმიტომ რომ სწავლობენ სკოლაში თუ როგორი უნდა იყოს სახელმწიფო რა ინსტიტუტებისგან შედგება და მათ აბსოლუტურად ესეთი ძალიან უშიშარი აბსოლუტურად ძალიან ბუნებრივი რეაქციები აქვთ მათი მოსაზრებები აქვთ და მინდა რომ უფრო მეტად ვენდოთ ჩვენს ბავშვებს და ამით ჩვენ უფრო გავიზრდებით ო ძალიან დიდი მადლობა მადლობა თქვენი დროისთვის მადლობა თქვენი არაფერს ნემოზაშო ესე ამბობენ უკრაინულად ნემოზაშო ომი როდის დამთავრდება ომი აუცილებლად დამთავრდება და ძალიან მალე მაგრამ აქტუალური არ არის ომი როდის დამთავრდება ჩვენ როგორ ჯარისკაცები ვიყავით ამ ომში დაემთავრა სხვა როგორ დაამთავრებს ომს ეს ჩვენი განსაზრდელი არ ჩვენ როგორ ჯარისკაცები ვიყავით ამ ომში დაემთავრა თქვენ კარგი ჯარისკაცი ხართ მე სიყვარულის ჯარისკაცი ვარ დიდი მადლობა სლავა უკრაინა